დღეს მინდა ვისაუბრო გეიმინგ აქსესუარების ტოპ ბრენდზე. ეს არის Razer. ალბათ ყველას გვახსოვს სამი მწვანე ფერის გველი, რომელიც ალბათ ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ლოგოტიპი არის მთელს გეიმინგ სფეროში. დღეს ზუსტად Razer-ის აქსესუარებზე მინდა ვისაუბრო. ძალიან ბევრი აქსესუარი გვაქვს მაუსიდან დაწყებული, დასრულებული dual speaker-ებითა და მიკროფონით და ყველა თითოეული მათგანი არის ჩემს Razer-ის ჩანთაში. ბართალა რამდენ რაღაცას იტევს ეს ჩანთა. მაუსი, ნაგა ტრინიტი, მიკროფონი, საირენ იმოუთი, აქვე გვაქვს ჰედსეტი, ბარაკუდა. ეს არის უზარმაზარი დინამიკები, ლევიათან X-ი, მაუსპადი, გოლიათუს ქრომა და საბოლოოდ ხდება კლავიატურა Black Widow V3 ჰალოს ვერსია. ბრენდი უკვე 1998 წლიდან მოყოლებული 25 წლის განმავლობაში აწარმოებს მაღალი ხარისხის პროდუქციას და გეტყვით იმასაც, რომ სხვა აქსესუარებთან შედარებით უფრო ძვირი წყის. მაგრამ ამ ვიდეოში გაჩვენებთ, თუ რატომ ღირს Razer-ის პროდუქცია შედარებით უფრო მაღალი ფასი, ვიდრე სხვა პროდუქცია. ეს არის თვითონ ჩვენი მაუსი, ნაგა ტრინიტი. ალბათ თავიდანვე მიხვდებოდით, რომ ეს მაუსი არის განკუთვნილი MMO თამაშებისთვის, ისეთ თამაშებში, რომელსაც ძალიან ბევრი ღილაკი სჭირდება და ზუსტად მაგისთვის არის ეს მაუსი შექმნილიც. ნახეთ, რამდენი ღილაკი აქვს, ანუ 10 ღილაკი აქვს მარცხენა მხარეს. მაგრამ თუ MMO თამაშებს არ თამაშობთ, თქვენთვის არსებობს გამოსავალი. კომპლექტაციაში მოყვება ორი პანელი, ერთი ესეთი წრიული ღილაკებით და მეორე გვაქვს სტანდარტული ორი ღილაკით, როგორც ყველა gaming mouse აქვს. მაგნიტურია ეს ყველაფერი, ძალიან მარტივად ცურება, შეგვიძლია ეს მარცხენა პანელი მოხსნათ და დაუმაგროთ სხვა პანელი ჩვენი ნებასურულის მიხედვით. დავით, მაგალითად ეს ორგილაკიანი. ეს არის ჩვენი Razer-ის მაუსპადი გოლიათუს ქრომა. მაუსპადი არის RGB განათებით, უნდა გითხრათ და რა მოვალეობა უნდა ქონდეს მაუსპად, თუ არა ის, რომ კარგად სრიალებდეს მაუსი და Razer-ის შემთხვევაში ლამაზიც იყოს. ძალიან ლამაზი მაუსპადია, მინდა გითხრათ, ეს ზედა მხარეს Razer-ის წარწერა ძალიან უხდება და ამ შემთხვევაში მოქსოვილი კაბელი გვაქვს. Ну, რა თქმა უნდა, ამასაც თამაშის დროს დავტესტავ, იმიტომ რომ აუცილებლად უნდა ვნახო ამ მაუსპადის RGB განათება. მაუსის და მაუსპადის შემდეგ მინდა გადავიდე კლავიატურაზე. ეს არ არის სტანდარტული კლავიატურა, გეტყვის პირველ რიგში. მართალია, რომ არის Black Widow V3, მაგრამ ამ ყველაფერთან ერთად არის ჰალოს ვერსია. პანე მექანიკური სვიჩებით. მოდით გავხსნათ და ვნახოთ შინით რა დაგხვდება. მე მაგროდორი შეფუთული უნდა ვეჯიკა. რასაც ქვია ამ კლავიატურას. მორჩა, ამოვიღე კლავიატურა როგორც იქნა. გვერდზე რაღაც სირბილეები გვაქვს კლავიატურის დასაცავად. კარგია იქ ძალიან, კარგი დეტალი არის. აჰა, ესე ჩვენი კლავიატურა. ჰალოს ტექსტურით. და ხო, კომპლექტაციაში ეს მაჯის დასასვენებელი, ეგრეთ წოდებული რესტი მოყვა. როგორც უკვე ახსენე, პანე მექანიკური სვიჩები გვაქვს კონკრეტულად ამ კლავიატურაზე. აქ გვაქვს როლი, რომელიც სხვა თავშეის მულტიფუნქციურია და ძალიან ბევრ რამე შეიძლება მის გამოყენება, მაგალითად ხმის მარეგულირებლადაც შეგვიძლია გამოვიყენოთ. სხვა რა შემიძლია თქვა კლავიატურაზე, მეტალის კორპუსი აქვს, საკმაოდ სიმძიმეც აქვს და მაგიდადაც საკმაოდ ყარად დგას. და ასე მომეწონა ეს ვინაიდან ჰალოს ვერსია არის, Escape-ზე ლოგო არის გამოსახული და ძალიან მომწონს მართლა. კაბელი, მოქსოვილი კაბელი არის საკმაოდ მაღალი ხარისხის და აი ეს ჭრილები იყო ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი პლუსი, რაც კლავიატურას შევამჩნიე, რადგან cable management-ზე იზრუნა Razer-მა და სამ ხარეს გააკეთა ჭრილი, ნებისმიერი მხრიდან შეგვიძლია გამოვიტანოთ კაბელი ჩვენი გემოვნების მიხედვით. შემდეგი არის ყურსასმენი, ჩვენი Razer ბარაკუდა, რომელიც არის სხვათაშორის უკაბელო ყურსასმენი. ყურსასმენები ყუთის გახსნის თანავე მარტივად ხელმისაწვდომია, რაც მიხარია ძალიან, იმიტომ რომ სხვა ყველა პროდუქტზე ძალიან ვიწვალე. ეს არის ჩვენი ყურსასმენები, ბარაკუდა. ძალიან კომპაქტური ვიზუალი აქვს, ასე მეუღურებ. ან მე დიდი სიამოვნებით გამოვიყენებდი ამას გეიმინგისთვის და რაც ჩემთვის ძალიან დიდი პლუსი არის, აი ეს ბალიშები, რომელიც ტყავი არ არის. მით უმეტეს ზაფხულში ძალიან კარგი გამოსაყენებელია. სიბილე გვაქვს ზედა მხარესაც, აი ამ ადგილას რათა თავზე უფრო კომფორტულად იდგეს და ესენიც რეგულირდება, რათა უფრო პრაქტიკული გამოსაყენებელი იყოს. ვისიც მინდა ვახსენო, რომ უკაბელო არის და Bluetooth 5.0 ხარდაჭერაც აქვს. ამასთან ერთად სულ ადამუხტის შემთხვევაში 40 საათის განმავლობაში შეუძლია ამ ყურსასმენს მუშაობა. მიკროფონი, Siren Emote.
და რატო ქვია ეხლა ალბათ იკითხავთ ამ მიკროფონს იმაუთი 5-5-ია პატარა 8 ბიტიანი LED გამოსახულება აქვს რომელსაც სხვადასხვა ანიმაციების გამოტანა შეგვიძლია რაც ძალიან დიდი პლუსი არის სტრიმერებისთვის იმიტომ რომ რაღაც მხრივ სახალისო არის შესაძლოა სტრიმზე ხარ კამერა გაქვს ჩართული და ანუ მიკროფონზე რაღაც ანიმაციები გამოდის ვაუ მიკროფონი საკმაოდ პატარა არის ლაივში ვიდრე მეგონა ანუ გაცილებით უფრო დიდი მეგონა არ მოგატყუებთ აქვს სტენდი, რომელიც რეგულირდება, რა სიმაღლეზე იქნება და ასე შემდეგ. მახასიათებლებს რაც შეეხება, შინით გვაქვს შოკ მაუნთი, რომელიც გარეთ ახმებს კეტავს მაქსიმალურად. წინა მხარეს კი მიკროფონის მარეგულირებელი გვაქვს და ასევე მიკროფონის ჩართვა გამოჩვის ღილაკი. და საბოლოოდ დადგა დრო დინამიკის. ეს არის Razer Leviathan X-ი დინამიკი Razer-ისგან, რომელსაც RGB განათებაც აქვს. ყველა Razer-ის პროდუქტი, თითქმის ყველა პროდუქტი, რაც აქ არის, აქვს RGB განათება. Bluetooth მხარდაჭერაც აქვს, Bluetooth 5.0 აქვს, შესაბამისად smartphone-ზე, კომპიუტერზე, თანამედროვე კომპიუტერზე ძალიან მარტივად შეგვიძლია დაკავშირება. ლამაზად გამოიყურება. ანუ უფრო დინამიკი მეგონა. შესაბამისად შემიძლია ვთქვა, რომ პრაქტიკული არის საკმაოდ, თუნდაც მონიტორის ქვეშ რო დაუდოთ, საკმაოდ ლამაზად გამოჩნდება. თამის მეტეს RGB განათება აქვს, ანუ ხომ გესმის. RGB განათების ყველაფერი ბევრად ლამაზია. ეს ზემოდან გადაფარულია და არ ჩანს, მაგრამ შიგნით ხვდება ორი რადიატორი, რომელიც surround ხმის შეგრძნებას გვაძლევს. და რა თქმა უნდა, თამაშის დროს ამასაც გამოვსდი. ჰედსეტთან ერთად, ჯერ ჰედსეტს გამოვსდი, მერე ამას. მოკლედ, მოვაწყეთ Razer-ის სეტაპი, აი თვალსუხარია, რასაც ქვია, ყველგან რო Razer-ს ხედავთ. მოკლედ, ვიდა რომ ვისაუბრო აპებზე, რომელიც აუცილებლად დაგჭირდებათ, იმ შემთხვევაში თუ Razer-ის პერიფერიალი გაქვს, მით უმეტეს იმდენი რამდენიც ახლა მაგიდაზე აწყვია. პირველში უნდა ვახსენოთ სინაფსი, რომელიც ახლა ეკრანზე მაქვს გაშვებული. ამ პროგრამის მეშვეობით არის შესაძლებელი რომ სხვადასხვა ფერები შევწოვოთ თითოეულ პერიფერიალზე და რადგანაც გვაქვს მიკროფონი, კონკრეტულად Siren Mode-ი, აუცილებლად დაგჭირდებათ სტრიმერ კომპანიონი Razer-ისგან, რომლის მეშვეობითაც სხვადასხვა ანიმაციების გამოტანა არის შესაძლებელი მიკროფონზე, რაც ძალიან მაგარია. პატარაზე რომ ვისაუბრო სინაფსზე, გეტყვით რომ სუსტად სინაფსიდან ხდება ყველაფერი, ფერების შეცვლა და ასე შემდეგ. მაგალითად გადავიდეთ კლავიატურაში, თუ რა თქმა უნდა გვენა კლავიატურაზე ფერის შეცვლა, გადავდივართ Lightning-ში და Lightning-ში უკვე ხდება სხვადასხვა რეჟიმები, რომლებიც შეგვიძლია შევარჩიოთ ჩვენი კლავიატურისათვის. Custom საშუალებებიც არსებობს, რომ კონკრეტულად იმ ფერზე დავაგანოთ, რომელზეც ჩვენ გვინდა, მაგრამ სხვა შემთხვევაში პრესეტებიც არის, მაგალითად სტატიკი ერთ კონკრეტულ ფერზე დააყენებს კლავიატურას და ჩემი პირადი საყვარელი არის Wave-ი, რომელიც ძალიან ლამაზად გამოიყურება და ესე ტალღისებურად გადადის ფერები კლავიატურაზე, რაც ძალიან მაგრად უხდება. Mouse-ც, რა თქმა უნდა, იგივე შეგვიძლია, უბრალოდ გადავალთ Mouse-ის სექციაში და ზუსტად იგივე სიტუაცია არის Mouse-ც. რადგანაც გადავედით Razer Siren Mode-ზე, უნდა დავხუროთ Synapse-ის აპლიკაცია და უნდა გადავიდეთ უკვე Streamer კომპანიონზე, სადაც შეგვიძლია მიკროფონის სხვადასხვა Lightning-ისა და Emoji-ების კონტროლი. როდესაც გახსნით Streamer კომპანიონ აპს, აქ გადახვალთ Alert-ში და უბრალოდ სატესტოდ რო გავუშვათ, გამოვიყენებთ ტესტს და სხვადასხვა ვერსიები, სხვადასხვა Emoji-ები შეგვიძლია გამოვიყენო, რომელიც მიკროფონი ის რა ბიტიან LED დისპლეიზე გამოვა. ეს შესაძაც დავაჭერთ რაღაცა უცხო პლანეტელი გამოჩნდა, შემიძლია ამის შეცვლა, რა თქმა უნდა. მაგათაც დავაყენოთ რავი ცეცხლზე სატესტო დემონსტრაციისთვის. და რა თქმა უნდა, ამეების კონტროლი უფრო თალკეთ შეგიძლიათ, ანუ კოსტუმ შეგიძლიათ ამეების დაყენება. ასევე შეგიძლიათ ამ ემოჯების დაყენება სტრიმის დროს, თუნდაც გამოწერის notification-ზე ან დონაციის notification-ზე თქვენი გემონების მიხედვით. რა თქმა უნდა, Razer-ის პროდუქტი რაზე უნდა დაიტესტოს თუ არა გეიმინგზე, ასე რომ ახლა ვიდა რომ ჩართო თამაში და დავტესტო თითეული პერიფერიალი, რაც მაქვს. სანამ თამაშს გავუშვებ, მანამდე გადმოვდგამ ამ მიკროფონს, იმიტომ რომ მიკროფონის დატესტვაც მინდა. Siren Mode-ია ბოლოს და ბოლოს და მხოლოდ ემოჯების გამოტანა არ არის ამ მიკროფონის მიზანი. კარგად უნდა იწერდეს ხმას, რასაც დავტესტავთ, რა თქმა უნდა. მოკლედ, ჩავრთეთ Division 2, იმიტომ რომ რაღაცნაირად ეს counter-ი ყელში ამოვიდა, ყოველთვის შესაძლოა პერიფერიალებზე გვაქვს საუბარი. ყოველთვის თავთ counter-ს და დღეს ვაკ Division 2. მინდა რომ დინამიკების პატარა ტესტი იყოს, gameplay ცოტა ხანი დინამიკით იქნება, რომ აზრი გქონდეს, ანუ თამაშებში რამდენად კარგი დინამიკებია და შემდგომში უკვე გადავალ ჰედსეტზე, მაგრამ რა თქმა უნდა მუსიკაზეც დავტესტავთ, ეგეც არ იქნება პრობლემა. მოკლედ, შემოვედით Division 2-ში პერიფერიალით, ვნახოთ რა სიტუაცია დაგხვდება. კლავიატურა ძალიან კაი ხმავს, gaming-ის დროს ვაჩვენე ხოლმე ყველაზე მეტად, ანუ როგორი არის კლავიატურა. Gaming კლავიატურაზეა საუბარი ბოლოს და ბოლოს. ანუ რა თქმა უნდა ეს ჰედსეტით ბევრად უკეთესი იქნება, მაგრამ Leviathan-ით საკმაოდ კარგად მიდის ამ სიტუაციაში. There we go, easy. Shotgun-ი მინდა, shotgun-ი უნდა დავტესტო.
ის წეცა სამი კაცი იყო, ერთი გაიქცა, არა, აქ არის. გამორთეთ ჩვენი ლევიათანი, იმიტომ რომ მიკროფონი უნდა დამეტეს და ამ მომენტიდან უკვე საუბრობ მიკროფონში, ანუ ჩემი ხმა ისმის მიკროფონიდან. ჩემი ჰედსეტიც გავიკეთე იმისათვის, რომ უფრო კარგად შევიგზნო თამაშის სიტუაცია. ლევიათანი მართალია კარგად უშვებს ხმას, მაგრამ ჰედსეტს რა შეედრება გეიმინგში? მაუსზე უნდა ვთქვა, ძალიან დიდი და უზარმაზარი მაუსი მეგონა და რავი, ვიფიქრე რომ არა კომფორტული იქნებოდა, მაგრამ საერთოდ არ არის, ეგრე ძალიან კომფორტული მაუსი არის. ხელში ძალიან კარგად ჭდება. მართალია ეს MMO ღილაკები არ მაქვს, იმიტომ რომ რავი, გადავწყვიტე რომ სტანდარტული პანელი დამეყენებინა ორი ღილაკით და საკმაოდ კარგი გამოსაყენებელია მაუსი. მაუსპადზე შემიძლია ვთქვა, პრინციპში რა არის მაუსპადის მოვალეობა, თუ არა ის რომ კარგად ცრიალებდეს მაუსი და ამ შემთხვევაში RGB განათებაც გვაქვს. და ხო, ყურსასმენებზე უნდა ვთქვა, აუცილებლად 20 surround ხმის სისტემა აქვს და აი მართლა ჩემს გარშემო არის ყველაფერი რაც თამაშში ხდება. ეგ ძალიან მნიშვნელოვანი არის, მითუმეტეს მსგავს shooting თამაშებში, რომ გაიგო სად არის შენი მტერი, აი იმისნაირად რომ მიხვიდე და მოკლა. თამაშს მოუჩი და საბოლოოდ დამჩარო ლევიათანი და დავტესტავთ მუსიკაზე. მე თამაში დროს უკვე გამოვსადე ჩვენი ლევიათანი და საკმაოდ მომეწონა, არ მოგატყუეთ, მაგრამ რავი, მუსიკაზე უკვე თქვენ თქვით, როგორია ჩვენი Razer-ის დინამიკი. მაგ ხარა ყუთან არ უნდა მიიდოს ეს დინამიკი, შანსი არ არის. საბოლოოდ მინდა შევაჯამო რა შთაბეჭდილებები დამჩა თამაშის შემდეგ. შემიძლია ვთქვა, რომ რავი, კლავიატურიდან დაწყებული მიკროფონით დამთავრებული, ყველა პერიფერიალმა გადააჭარბა მოლოდინს. თითოეული პერიფერიალი ამართლებს ნამდვილად მოლოდინს და ფასებით შესაბამისი არის. და ხო, დავრწმუნდი მართლა, რატომ ღირს Razer-ის პროდუქცია სხვა აქსესუარებთან შედარებით უფრო ძვირი. დღეისათვის პრინციპში სულ ეს იყო, თუ დეტალური ფასები და მახასიათებლები გაინტერესებთ ამ პროდუქციის შესახებ, შეგიძლიათ ტრადიციულად ეცვიოთ ვიდეოს მეშვენითებულ გულს. როგორც ყოველთვის არ უნდა დაგავიწყდეთ ასევე ჩვენი ახის გამოწვევა, რათა მომავალი მსგავსი ვიდეოები არასდროს არ გამოგჩეთ. მე კი შემდგომ ეპიზოდამდე დაგემშვიდობებით.